ზვიადი არც ნაციონალი იყო და არც მეოცნებე. ეს არ არსებულია, ზვიადის უყვარდა თავისი ქვეყანა, თავისი სამშობლო და იბრძოდა სამართლის აღსადგენად. ამიტომ შონიას დავალებით და კვაშილავას შესრულებით განახორციელეს დაგეგმილი მკვლელობა. ბარამიას ზის სრულიად უდანაშაულოდ. ის ადამიანი არის უდანაშაულო, მაგრამ არ ვიცი, დახურეს საქმე, რადგანაც კიდე რაღაცას მოელოდნენ ალბათ და ამიტომ მოსამართლეზე ხორციელდებოდა ზეწოლა.